ბიზნესის თავისუფლება, სასამართლოს თავისუფლება, ასოცირების ხელშეკრულება, თვითმმართველობის რეფორმის დასაწყისი, ეს არის წარმატებები, რასაც მივახციეთ, მაგრამ დღეს უკვე იმაზე საუბარი, რომ წინა ხელისუფლების მოკლედ პრობლემები, რაც დღესაც არის წინა ხელისუფლებიდან გამოწვეული, ეს აღარ შეიძლება იყოს ჩვენი თავისმართლების არგუმენტაცია, ეს არის ერთ-ერთი პუნქტი ამ შემოთავაზებაში, ნახავთ ალბათ, და უკვე უნდა დავიწყოთ დღეს არსებულ გამოწვევებზე საუბარი. დღეს არსებული გამოწვევებია ასოცირების ხელშეკრულებას ჭირდება მის უზრუნველყოფას უფრო მეტი დაჩქარებული ტემპით მუშაობა. თვითმმართველობის რეფორმას ჭირდება მისი სრულყოფა, სპეცსამსახურების როლი, რომელიც დღეს არის წინა ხელისუფლების გადმონაშთი, ასე ვთქვათ, იმის აღმოფხვრა, ინსტიტუციების ინსტიტუციონალიზაცია, ხელისუფლების განხორციელების, დეპერსონალიზაცია, გასაგებია თქვენთვის, რასაც ნიშნავს ეს. ეკონომიკაზეა საუბარი ასევე პრესრელისში, რომ ამ მხრივ ხელისუფლებას თავრობას უნდა ქონდეს მკაფიო ხედვა, რას ვაპირებთ ეკონომიკაში. რა თქმა უნდა, ყველა იმ საკითხს, რომელსაც რესპუბლიკური პარტია დღეს ხედავს, როგორც გამოწვევა, აქ ასახული ვერ იქნება, ეს არის მსჯელობის საგანი და ეს თემები უნდა გაიშალოს, რა თქმა უნდა. მაგრამ ძირითადი მნიშვნელოვანი საკითხები ჩამოთვლილია, მათ შორის საფრთხეები, რაც შეიძლება ქონდეს დღეს კოალიციას მომდევნო ორი წლის მანძილზე, ამ საფრთხეების გათვალისწინებით უნდა ვიმსჯელოთ ამ საკითხების დაჩქარებული წესი, უფრო დაჩქარებულად მოგვარებისკენ, მაგრამ ამისთვის აუცილებელია, ეს არის მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი შეთავაზების, ვისაუბროთ, ვიმსჯელოთ, შევჯერდეთ კოალიციის უფრო მეტ დემოკრატიულობაზე, რაც გულისხმობს კოალიციურ შეთანხმებას. იცით ალბათ, რომ დღეს ჩვენ არანაირი შეთანხმება კოალიციას არ გვაქვს, ეს არანაირ შემთხვევაში არ აყენებს კითხვით ნიშნის ქვეშ კოალიციის ერთიანობას, ეს არ დგას დღეს დღის წესრიგში, კოალიცია არის ერთიანი, ჩვენ ავიღეთ პასუხისმგებლობა, რომ მართოთ ეს ქვეყანა ერთად, როგორც კოალიცია.